Сагамо მშვიდობის телекомпания Гурджани студиიდან ახალ ამბებს Тамар Горхелашვილი გაგაცნობთ. Ქართული ოცნება ცალკე მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. Გადაწყვეტილება, რომელმაც მოწონებასთან ერთად კრიტიკაც დაიმსახურა. Რას ფიქრობენ მართველი გუნდის გადაწყვეტილებაზე გურჯაანში? არჩევანში შევა ადამიანი, რომელიც მისცეს ხმა. რომ გაიყვნენ ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი. დაქირავებელი ბინაა და მანდაც ცხოვრობს. გამგებლის საცხოვრებელ კორპუსამდე დაგებული გზა სიღნაღში, რას აპროტესტებს მოსახლეობა და რა შემთხვევაში აპირებს გამგებლის მოადგილე გზის დანარჩენი მონაკვეთის დაგებას. 45 ოჯახი გავხდით მასხარეთ აგდებ სწორად თუ დაგცალდა ნამდვილად ის ყველაფერი დაალაგდებოდა. ჩატარებული კონკურსი და დარჩენილი ვაკანტური ადგილები გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. შეჩეულია 5 ვაკანსიაზე პიროვნები, რომლებიც უახლოეს დღეებში იქნებიან დანიშნულები. გაზურებული ბუნებრივი აირი თელავში 17000-მდე აბონენტს გაზის საფასური 11 თეთრით გაუძვირდა. მთავრობამ საქართველოს მასშტაბით საჯარო კონსულტაციები დაიწყო, რაზე იმსჯელეს თელავში გამართულ შეხვედრაზე. Ეთერშია телекомпания Гурджаანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. Გადაწყვეტილება, რომელმაც მოწონებასთან ერთად კრიტიკაც დაიმსახურა ქართული ოცნებისა და რესპუბლიკელების არჩევნებზე დამოუკიდებლად გასვლის საკითხს უკვე მეორე დღე აფასებენ როგორც პოლიტიკურ წრეებში, ასევე საზოგადოების სხვა წარმომადგენლებიც. საკითხზე საკუთარი პოზიცია აქვთ გურჯაანის საკრებულოს ფრაქციებშიც. რას ფიქრობენ ისინი მართველი გუნდის გადაწყვეტილებაზე და რამდენად აქვთ პარტიებს ცალ-ცალკე არჩევნებზე წარმატების შანსები? ეთერ თეთრაძე განაგრძობს თემას. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე 7 თვით ადრე ცნობილი გახდა, რომ არჩევნებში მონაწილეობას ქართული ოცნება და რესპუბლიკელები ცალ-ცალკე მიიღებენ. ხელმძღვანელობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მოსწონთ გურჯაანის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლებს. ფრაქციის თავმჯდომარე თემურ ზარდიაშვილი ფიქრობს, რომ მისაღებია თუ პარტია მომავალ არჩევნებში მონაწილეობას დამოუკიდებლად მიიღებს. კოალიცია ქართული ოცნება არ დაშლილა, ჩვეულებრივ მიმდინარეობს ურთიერთ პარტნიორობა და თანამშრომლობა ჩვეულებრივ რიტმში, მაგრამ მოხდება ის, რომ არჩევნების პერიოდში ქართული ოცნება ცალკე მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და რესპუბლიკელები მიიღებენ ცალკე მონაწილეობას. მე მიმაჩნია, რომ ქართული ოცნება ყავს საკმარისი მხარდამჭერები და ჩემი აზრით ქართული ოცნება აუცილებლად მოა უმრავლესობაში პარლამენტში. სერიოზული და პასუხისმგებლიანი განცხადება ასიაფასებს ამ გადაწყვეტილებას რესპუბლიკური პარტიის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ზვიად ყვირალაშვილი. ის დარწმუნებულია, რომ პარტიას ბევრი მხარდამჭერი ჰყავს და შესაბამისად მომავალ პარლამენტში საჭირო მანდატების მოპოვება არ გაუჭირდებათ. რესპუბლიკურ პარტიას ყოველთვის აქვს და ჰქონდა ხალხის ნდობის მანდატი და ნუ ახლა რამდენი პროცენტი იქნება ეს მანდატი მიღწეული, ჩვენ არასდროს არ გეგმავთ ვიყოთ ერთპარტიული, ანუ ყველაზე საუკეთესო შედეგების მქონე პარტია, ნამდვილად არ გვინდა ვიყოთ, რადგან ეს იგივე ერთპარტიული ტენდენციაზე გადასვლა იქნება. ანუ უნდა იყოს ქვეყანაში მრავალპარტიული სისტემა, ყველას უნდა ქონდეს პასუხისმგებლობის განაწილება. საკითხი გურჯაანში ოპოზიციამაც შეაფასა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის ნიკა ნიჟარაძის განმარტებით, დიდი ხანია კოალიცია ოპოზიციურ რეჟიმში მუშაობს და გუშინდელი განცხადება მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა. ის ვარაუდობს, რომ რესპუბლიკური პარტია საპარლამენტო არჩევნებში როგორც ოპოზიცია, ისე მიიღებს მონაწილეობას, თუმცა მაინც თვლის, რომ ორივე პარტიის შანსები დაბალია. მართველი კოალიცია დიდი ხანია უკვე ბანკროტია, მაგრამ ამის გაფორმება ოფიციალურად მოხდა გუშინ, როდესაც რესპუბლიკური პარტიამ გადაწყადა, რომ ტოვებენ მართველ კოალიციას, თუმცა გაუგებარია, როგორ შეიძლება ერთდროულად იყო ოპოზიციაშიც და ინარჩუნებდნენ მინისტრების პორტფელს და პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელს. ეს ნოუ-ჰაუა ალბათ მსოფლიო პოლიტიკაში და არამარტო ქართულ პოლიტიკაში, მაგრამ ჩემი მისაზრით ეს მალე დაალაგდება, სადღაც ერთ-ორ თვეში ეს საკითხიც მოგვარდება ისე, რომ ლიანტ ოპოზიციაში გადავლენ რესპუბლიკელები და დააპირებენ დამოუკიდებლად ქეჩის ხრას. თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლები კი ფიქრობენ, რომ მათი პარტია გაწერილი გეგმის მიხედვით მუშაობს და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ქართული ოცნება და რესპუბლიკელები ერთად იყრიან კენჭს თუ ცალ-ცალკე. თავისუფალ დემოკრატებისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ცალ-ცალკე გამოვლენ სხვა პარტიები თუ კოალიციურ რეჟიმში იქნებოდნენ. ჩვენ გვაქვს ჩვენი სამოქმედო გრაფიკი და ჩვენ მივყვებით ამ გრაფიკს და შესაბამისად გაწელი გვაქვს გეგმები, როგორ უნდა ვიმოქმედოთ, რომ მივიდეთ არჩევნებამდე ისე, რომ მოსახლეობამ ჩვენში დაინახოს ის ძალა, რომელზეც შეიძლება დაეყრდნოთ. როგორც აღმოჩნდა, ყველა პარტია საკუთარ შანსებს უდავოდ მიიჩნევს, თუმცა რომელი მათგანი მიიღებს ხალხის ნდობას და როგორ დაკომპლექტდება პარლამენტი, ეს მხოლოდ 7 თვის შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე გადაწყდება.
პარტიების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აფასებენ რიგითი მოქალაქეებიც. Რას ფიქრობენ საკითხთან დაკავშირებით გურჯაანში და რა შანსები აქვთ ამ ორ პოლიტიკურ ძალას მომავალ საპარლამენტო არჩევნებში? ვნახოთ გიორგი ბაღანაშვილის გამოკითხვის შედეგები. ეგას ჯობია რომ დაიშალა, ნამდვილად გაიმარჯვებს. არჩევანს ისევა ადამიანი, რომელიც მისცეს ხმა. ვფიქრობ, ყველა საკუთარი ძალები თვითონ უნდა მოსინჯოს. არ უნდა გაყრილიყვნენ, მაგრამ მე რომ დაიშლებიან, ეგ წინააღმდეგ მოდა. აქ თუ არა შანსები წინას არჩევნოთ, აი ცალცალკე. არა, მგონი არცეთა და ცალცალკე არ ექნებათ მე მგონი. მე პირადად ქართული ეცნების პარტიის მხარეს ვარ, მაგრამ რო გაიყვნენ ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი. სალოდნელი იყო, იმიტომ რომ ბოლოს ფერ საკითხში ვერ ათახდებოდნენ. ყველა პარტია აქვს უფლება რომ დამოუკიდებლად იარსებოს. როგორ არა, შანსები აქვს. და შანსები როცა საკი თავიდან. ახლა რომ გაიყვნენ არა მაინც სახარბიელო, მაგრამ ალბათ თავიანთი მიზანი აქვს. გამგებლის საცხოვრებელ კორპუსამდე დაგებული გზა სიღნახში გოძიაშვილის ქუჩაზე ახალი ასფალტი სწორედ იქ მთავრდება, სადაც დავით ჯანიკაშვილის ბინა აქვს ნაქირავები. მოსახლეობა, რომელიც სულ რაღაც 350 მეტრის მოშორებით ცხოვრობს, ამ ფაქტს კატეგორიულად აპროტესტებს და წინა საარჩევნო დაპირების შესრულებას ითხოვს. რა მიზეზებს ასახელებენ გამგეობაში და რა შემთხვევაში აპირებს გამგებლის მოადგილე გზის დანარჩენი მონაკვეთის დაგებას? ნახოთ ნინო სამიაშვილის სიუჟეტი. 45 ოჯახი გავხდით მასხარეთ აგდებულები. ეს ქალბატონები აპროტესტებენ, რომ გოძიაშვილის ქუჩაზე დაგებული ეს კილომეტრიანი გზა მხოლოდ რაიონის გამგებლის საცხოვრებელ კორპუსამდე მიდის და აქ ჩერდება. აქედან დაახლოებით 350 მეტრის მონაკვეთი, რომელიც უბნის მთავარ კორპუსამდე მიდის, დანგრეულია და პროექტის ფარგლებში აღარ შეკეთდება. არადა აქ მაცხოვრებელ 45 ოჯახს ჯერ კიდევ თვითმართველობის არჩევნების წინ დაპირდნენ, რომ ეგრეთ წოდებული ორმილას გზა აუცილებლად მათ კორპუსამდე მივიდოდა. არა ვართ არც მებრძოლი, არც პოლიტიკოსები, არავინ და არც უბრალოდ რა დავაშავით, რატო არ აკეთებენ? ერთი გზა, ერთი ბილიკი მაინც გავუკეთე, რომ ასფალტამდე მივიდეთ სუფთად. მადამდე ქონდა თანხაო, სხვა არა ქონდაო და ჩვენ რაღა დავაშავით. პრობლემა გვექნება ზამთარში, ზაფხულში თუ შემოდგომით, ყველა პერიოდისთვის. არჩევნები იყო შვილო. აი აქ იყო დიდი კრება, იქ ითხარეს. ხო, და გითხეს ოღონდაც ხმა მოგვეცით. ესე გააკეთეთ იმ ჩვენც მივეცით ხმა, მაგრამ მე ბოლოს მახსრა თავგდეს. მან და დაქირავებელი ბინა აქვს და მან და ცხოვრობს. და იმის შემდეგ დაიწყო მან და ასფალტისა და გზის გაკეთება, რაც ეს კაცი მან გადმოიტა. სიღნაღის გამგებელი ცხოვრობს მან, სადაც იყო? ო, სიღნაღისა და როგორც გადავამოწმეთ, სიღნაღის გამგებელი მართლაც ცხოვრობს სწორედ ამ კორპუსში, სადაც ახლა დაგებული ასფალტი მთავრდება. მეზობლების ინფორმაციით მას ბინა აქ უკვე ერთი წელია ნაქირავები აქვს. აქ აი ამილგოზე კორპუსი არის და იქაც ხოლოდა. არ იქნება სახში, იმიტომ რომ მანქანა სახში არ უდგა და. სამსახურში იქნება ალბათ. ალბათ, თქვა უნდა. რამდენი ხანია რაც აქ ცხოვრობს? რა, ერთ წელიც არ იქნება ალბათ. თავად სიღნაღის გამგებელი კი სატელეფონო კომენტარში განმარტავს. გმურავ ცხოვრობ სამი თვეა ითავარ ერთ წელი როგორ არის. 1980 წელს მე 36 წელი გავიდა და რატომ ეგზა არავინ არ გააკეთა თქვენ თუ გითხეთ მაგათ? კი, კი. საკრებულოს დეპუტატის ინფორმაციით პროექტზე თავდაპირველად 500,000 ლარი იყო გათვალისწინებული, თუმცა ტენდერში გამარჯვებული კომპანია სამუშაოების შესრულებას 400,000 ლარად დასთანხმდა. ამიტომ დეპუტატის აზრით დარჩენილი თანხით გზის შეკეთება შესაძლებელი იყო. ფაქტიურად მუნიციპალური განვითარების ფონდიდან 400,000 ლარი იხარჯება სიღნაღი ორმილას გზის მონაკვეთზე, ისე რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, რომლისთვისაც ეს გზა უნდა გაკეთდეს, ხდება რჩება უკმაყოფილო. ზუსტად 105,000 ლარი იქნებოდა ალბათ საჭირო, რომ ეს პროექტი ნორმალურად დასრულებულიყო. მე მოვუწოდებ ახლა ადგილობრივ ხელისუფლებას და მუნიციპალური განვითარების ფონდსაც, რომ ყველა ღონე იხმარონ იმისათვის, რომ არ იყოს უმისამართოდ მიმართული. სიღნაღის გამგებლის მოადგილის განმარტებით პროექტი მუნიციპალური განვითარების ფონდმა დააფინანსა სადა თანხა მეტი აღარ ქონდათ. მას არ აქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ვინ დაპირდა იქ მაცხოვრებელ 45 ოჯახს გზის გაკეთებას. ხოლო თუ ხელისუფლებაში 9 წელი დარჩებიან, პირადად პირდება 45-ვე ოჯახს, რომ გზას კორპუსამდე დაუგებს. არჩევნების წინ დაგპირდნენ, რომ გააკეთებდნენ ამ გზასო? არჩევნების წინ არ ვიცი, შეიძლება მე ნამდვილად არ ვიცი, საქმის კურსი არა ვარ.
თქვენი გუნდი არ დაპირებია? არა, დაპირებით ეხლა როგორ გითხრათ, ეხლა შეიძლება გვინდოდეს რაღაცის გაკეთება, მაგრამ შესაძლებლობაც ხონა იყოს რა ამაში და წეგანაც აღნიშნე იმ 9 წლის განმავლობაში წინამთავრობა რომელიც ეხლა ლაპარაკობს რომ აი ეს უნდა გაკეთებულიყო, იმათ ვერ გააკეთეს და ჩვენ ჯერ მოგვიხსენებათ 9 წელი არ გასულა ჯერ 9 წლამდე თუ დაგვცალ და ნამდვილად იქ ყველაფერი დაალაგდებოდა, ყველაფერი კარგად გაკეთდა. ამ გზის შეკეთება სიღნაღელები წლებია ითხოვდნენ, როგორც იქნა ამ ხელისუფლებამ პრობლემის მოგვარება დაიწყო. თუმცა ამბობენ, რომ ნაწილობრივ შესრულებული საქმით კმაყოფილები არ არიან და სექტემბერში ახალ დაპირებას აღარ დაიჯერებენ. ახლა კი ეს გზა გამყოფი გახდა გამგებლის მიერ დროებით საცხოვრებელ კორპუსსა და დანარჩენ 45 ოჯახის სამ კორპუს შორის. ჩატარებული კონკურსი და დარჩენილი ვაკანტური ადგილები გურჯაანის მუნიციპალიტეტში. გამგებაში 3 ადგილი კვლავ თავისუფალია. საკონკურსო საატესტაციო კომისიამ 8 ვაკანტურ ადგილზე გამოცხადებულ კონკურსზე საბოლოოდ მხოლოდ 5 მონაწილე შეარჩია და ისინი შესაბამის თანამდებობებზე უახლოეს დღეებში დასაქმდებიან. კონკურსის ბოლო გასაუბრების ეტაპი 17 აპლიკანტმა გაიარა, თუმცა კომისიის მოწონება მხოლოდ 5-მა დაიმსახურა. დარჩენილ 3 ვაკანსიაზე კონკურსი სავარაუდოდ მას შემდეგ გამოცხადდება, რაც ახალი თანამშრომლები თავის უფლებამოსილების შესრულებას შეუდგებიან. როგორც მოგეხსენება, ჩვენ მიერ გამოცხადებული კონკურსი უკვე დასრულდა მისი მესამე გასაუბრების ეტაპიც. გასაუბრებაზე ბარიერ გადალახული 17 აპლიკანტთან სრულად გამოცხადდა. საკონკურსო ატესტაციო კომისიის მიერ შეჩეულია 5 ვაკანსიაზე პიროვნები, რომლებიც უახლოეს დღეებში იქნებიან დანიშნულები. აღნიშნულ სამ პოზიციაზე მათი დანიშვნის შემდეგ უკვე სავარაუდოდ ხელმეორედ გამოცხადებთ კონკურსი. გაძურებული ბუნებრივი აირი. კომპანია ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯია თელავის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ 17000-მდე აბონენტს 2016 წლის 1 აპრილიდან გაზის საფასურით 11 თეთრით გაუძვირა. თელაველები 1 კუბური მეტრი ბუნებრივი აირის ფასის 48 ნაცვლად 59 თეთრს გადაიხდიან. აღნიშნული ცვლილება მხოლოდ იმ აბონენტებს შეეხებათ, რომლებმაც ბუნებრივი აირი სახლში 2008 წლის აგვისტოს შემდეგ შეიყვანეს. შეგახსენებთ, რომ 10 თებერვალს კახეთში სტუმრობისას ენერგეტიკის მინისტრმა კახაკალაძემ კომპანია ვისოლის გადაწყვეტილება დისკრიმინაციულად შეაფასა. მისივე ინფორმაციით ხელისუფლებას უკვე დაწყებული აქვს მუშაობა, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს ერთნაირი ტარიფი დაუწესდეს. მთავრობამ საქართველოს მასშტაბით საჯარო კონსულტაციები დაიწყო. პირველი ასეთი შეხვედრა, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლების არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ თელავში, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. პროექტი ორგანიზებულია საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ და მიზნად ისახავს საზოგადოებას მიაწოდოს ინფორმაცია მომდევნო 2 წლის მანძილზე მთავრობის მიერ დაგეგმილი იმ ღონისძიებების შესახებ, რაც ღია და მონაწილეობითი მართველობის უზრუნველყოფას ემსახურება. კონსულტაციები 2016 წლის 27 მაისს დასრულდება. 2011 წლიდან ქვეყანა არის საერთაშორისო ინიციატივის წევრი 79 სახელმწიფოსთან ერთად და 2 წელიწადში ერთხელ ჩვენ ვმუშაობთ სამოქმედო გეგმაზე. სწორედ ამ სამოქმედო გეგმის ფარგლებში შევხვდით დღეს. 6 თვის განმავლობაში ვწერთ სამოქმედო გეგმას და ახლა უკვე არის მესამე თვე. ჩვენ ვხვდებით მოქალაქეებს, მათგან ვიღებთ მოსაზრებებს, რეკომენდაციებს, იდეებს, რა უნდა გაკეთდეს და სახელმწიფოში იმისთვის, რომ მართლობა გახდეს უფრო ღია. სიხარულოა, რომ თელავი არის პირველი ეტაპი ამ საჯარო განხილვებში. მოგესწრებათ, კიდევ საქართველოს სხვა რეგიონებიც იქნებიან და ეს დაიწყო თელავიდან. რა შეეხება ინფორმაციის საჯაროობას, მინდა გითხრათ, რომ ქალაქ თელავის საკრებულო არის აბსოლუტურად გამჭვირვალე და ღია და ნებისმიერი ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი. ეს არის ძალიან კარგი, როდესაც ერთობლივად აკეთებენ ამ ყველაფერს და საზოგადოებას ამცნობენ აი ამ გეგმის შესახებ. დღეს მე მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ გაიჟღერა აქ ჩვენს დარბაშიც რაღაც ისეთი მონაცემები, რომელიც დროულად დაუშვათ ან ვერ უზრუნველყოფს სამინისტრო, ანუ ეს ან რომელიმე ვებგვერდი, რომელიც შესაძლებელია რომ დაუშვათ გამოსწორდეს ეს და მიიღეს ეს დაუშვათ შენიშვნები. დღეიდან პედაგოგებს ხელფასები სტაჟისა და აკადემიური ხარისხის მიხედვით ეზრდებათ. მთავრობამ ამისათვის ბიუჯეტიდან 70 მილიონი ლარი გამოყო. მინიმალური კვალიფიკაციის პედაგოგების ანაზღაურება 50 ლარით გაიზრდება და ჯამში 405 ლარი გახდება. კვალიფიკაციის მატებასთან ერთად ხელფასები და დანამატიც 1000 ლარამდე გაიზრდება. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფორმაციით, ეს სექტემბრის შემდეგ ხელფასების ზრდის მეორე ეტაპია. მესამე ეტაპი კი 2017 წლის 1 იანვრიდან დაიწყება.
ახეთის მხარეში მოქმედმა საწარმოებმა ნარჩენების მართვისა და ენერგოეფექტურობის შესახებ სწავლება გაიარეს, სადაც მათ მიიღეს ინფორმაცია წარმოების შედეგად დაგროვილი ნარჩენების გადამუშავებისა და შემდგომი გამოყენების შესახებ. ასევე ისაუბრეს ენერგიის მოხმარების დაზოგვის და ფინანსური დანახარჯების შემცირების შესაძლებლობებზე. მეწარმეებს ევროკავშირის მიერ პროექტში მონაწილეობისათვის შესაბამისი სერტიფიკატები გადაეცათ. როგორც შეხვედრის მონაწილეები აცხადებენ, რამდენიმე მათგანმა მიღებული ცოდნის პრაქტიკაში დანერგვა უკვე დაიწყო. მისი მიზანი არის ხელი შეუწყოს საქართველოს სამრეწველო სექტორში საწარმოებში რესურსების უფრო ეფექტურად გამოყენებას, გარემოზე ზემოქმედების შემცირებას და ფინანსური სარგებლის მიღებას ბიზნეს სექტორის მიერ. ბევრი ისეთი საინტერესო წინადადებები იყო, რომელიც მისაღებია თითქმის ყველა საწარმოსათვის, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან ბევრი ნარჩენებია, რომელიც ესე იგი სადაც ვერ იყენებს საწარმო. პირველ რიგში ეკონომიის კუთხით, რომ ესე იგი საწარმო რაღაცაში მოიხმაროს ერთად შეიძლება და მეორე ისეთი, რომ გარემო არ დაბინძურდეს და ასე არ იყოს მიმოფანტული ეს ნარჩენები. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. ფარული ჩანაწერების გავრცელებასთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების შესახებ საქართველოს მთავარ პროკურატურაში ბრიფინგი გაიმართა. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე სურს გააცნობოთ, რომ პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო კადრების გავრცელებასთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების პროცესში საქმის მნიშვნელობიდან და სირთულიდან გამომდინარე საქართველოს პროკურატურამ საწყის ეტაპზევე მიმართა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს, რათა გამოძიების ფედერალურ ბიუროს ქართული მხარისათვის საგამოძიებო პროცესში დახმარება აღმოეჩინა. კერძოდ, ვინაიდან ხსენებული ვიდეო კადრები, როგორც ცნობილია, აიტვირთა ინტერნეტ გვერდებზე Facebook-ი და YouTube-ი, თანამშრომლობის ფარგლებში ამერიკელ კოლეგებს საექსპერტო და სამართლებრივ დახმარებასთან ერთად მიუმართეთ საგამოძიებო პროცესში გამოცდილების გაზიარების მიზნით მაღალი კვალიფიკაციის მქონე ექსპერტის გამოყოფის თხოვნით. ამერიკულმა მხარემ დახმარების აღმოჩენის სურვილი მიმართვისთანავე გამოთქვა, შესაბამისად საქართველოში უკვე რამოდენიმე დღეა იმყოფება და პროკურატურაში შექმნილ სპეციალურ საგამოძიებო ჯგუფს აქტიურ კონსულტაციას უწევს ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიუროს წარმომადგენელი. აღსანიშნავია, რომ მანამდეც გამოძიება საჭიროებიდან გამომდინარე ამერიკის შეერთებული შტატების კომპეტენტურ ორგანოებთან თანამშრომლობა ხორციელდებოდა აქტიურად დისტანციურ რეჟიმში. მიუხედავად იმისა, რომ გამოძიების ინტერესების გათვალისწინებით შეზღუდულები ვართ ვისაუბროთ გამოძიების მიმდინარეობის დეტალებზე, გაგაცნობთ მოკლე ინფორმაციას ამ დრომდე ჩვენს მიერ განხორციელებული ღონისძიებების შესახებ. შექმნილი სპეციალური საგამოძიებო ჯგუფის მიერ, რომელიც დაკომპლექტებულია როგორც პროკურატურის, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებით, ჩატარებულია 200-ზე მეტი საგამოძიებო და საპროცესო მოქმედება. კერძოდ, საგამოძიებო ჯგუფის მიერ დამნაშავე პირების გამოვლენის მიზნით თბილისის მასშტაბით 25 სხვადასხვა საცხოვრებელ მისამართზე ჩატარდა ჩხრეკა, რა დროსაც ამოღებული იქნა სხვადასხვა ინფორმაციის შემცველი 166 ერთეული CD და DVD დისკი, 26 ერთეული კომპიუტერი, 37 ერთეული მობილური ტელეფონი, 86 ერთეული სიმბარათი, 53 ერთეული მეხსიერების ბარათი, 5 ერთეული გარე მეხსიერების მყარი დისკი. ჩატარდა ელექტრონული ინფორმაციის შემცველი 51 ობიექტის დათვალიერება, ხოლო ჩხრეკის შედეგად ამოღებულ 59 ობიექტზე დანიშნულია კომპიუტერული ექსპერტიზა. გამოძიებისათვის საინტერესო ობიექტებიდან გამოთხოვილია გარესათვალთვალო კამერების ჩანაწერები. მოწმის სახით გამოკითხულია 50-მდე პირი. გამოძიებისათვის მნიშვნელობის მქონე ინფორმაციის მოპოვების მიზნით სხვადასხვა ქვეყნებში გაგზავნილია საერთაშორისო სამართლებრივი დახმარების 16 შუამდგომლობა, რომლის ეფექტურად შესრულების და დაჩქარების მიზნით ქართული მხარე აქტიურად თანამშრომლობს უცხო ქვეყნის კომპეტენტურ ორგანოებთან. შეგახსენებთ, რომ გამოძიება წარმოებს პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციის ხელყოფის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 157 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებით. იგი მოიცავს ბოლო პერიოდში პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეოკადრების უკანონო მოპოვების, შენახვისა და ინტერნეტ სივრცეში გავრცელების ფაქტების გამოძიებას. საქართველოს პროკურატურა გამოძიების ფედერალური ბიუროს წარმომადგენლობასთან აქტიური კონსულტაციების რეჟიმში განაგრძობს ინტენსიურ გამოძიებას აღნიშნულ დანაშაულთან კავშირში მყოფი ყველა პირის გამოსავლენად. აქვე ვსარგებლობთ შემთხვევით და გამოჩენილ
ძალისხმევისა და გამოძიების პროცესში გაწეული დახმარებისათვის მადლობას ვუხდით საქართველოს ამერიკის საელჩოს და ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალურ ბიუროს. სოფლიო ბანკის ჯგუფი საქართველოს მთავრობის 4-პუნქტიანი რეფორმების გეგმას მიესალმება. ამის შესახებ სოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში მერსი ტემბონმა საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილთან დღევანდელი შეხვედრის შემდეგ განაცხადა. საუბრის ძირითადი თემა იყო საქართველოს მთავრობისა და სოფლიო ბანკის პარტნიორობა თანამშრომლობის სტრატეგიის ფარგლებში, რომელიც 1.2 მილიარდი დოლარის ღირებულების პროგრამაა. სოფლიო ბანკი პროგრამის იმპლემენტაციის პროცესს დადებითად აფასებს. ეს არის პროგრამა 2014-2017 წლებისთვის და ჩვენ ვიმსჯელეთ პროგრამის განხორციელების გზაზე მიღწეულ წარმატებაზე, რომელიც უკვე დასასრულს უახლოვდება. ჩვენ მივესალმებით მთავრობის 4-პუნქტიანი რეფორმების დღის წესრიგს, რომელიც განათლებას, ინფრასტრუქტურას და საჯარო სექტორის ეფექტიანობის ზრდას გულისხმობს და ვიმედოვნებთ, რომ ეს იქნება ნაბიჯი ახალი პროგრამის მომზადებისთვის, რომელიც 2018-2020 წლებში დაიწყება. ვიმუშავებთ საქართველოს მთავრობასა და პარტნიორებთან ერთად, რომ ეს დღის წესრიგი წარმატებით განხორციელდეს. ჩვენ ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილნი ამ მიმართულებით. საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის სამუშაო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. გიორგი მარგველაშვილი თეთრ სახლში პრეზიდენტ ბარაკ ობამას სახელით გამართულ სადილს დაესწრო და ბირთვული უსაფრთხოების სამიტში მონაწილე ქვეყნების ლიდერებს სიტყვით მიმართა. ვირტუალური უსაფრთხოების სამიტში მონაწილეობა საქართველოსთვის უაღრესად მნიშვნელოვანია. საქართველოს პრეზიდენტს ჰქონდა შესაძლებლობა მსოფლიოს ლიდერებთან ესაუბრა ქვეყნის წინაშე მდგარი გამოწვევების შესახებ. კერძოდ, ვირტუალური უსაფრთხოების კონტექსტში საქართველო გახლავთ ყველა საერთაშორისო ვალდებულების შემსრულებელი ქვეყანა და საქართველოს წვლილი ამ მიმართულებით იქნა სათანადოდ დაფასებული. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია იმ გლობალური მოწოდების წინაშე, რომლის წინაშე დღეს მსოფლიო დგას, უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ხმაცის მოდეს. სახელმწიფო ტუბერკულოზის მკურნალობის კონტროლის ახალ სისტემაზე მუშაობს. ამის შესახებ ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის დირექტორმა საქართველოს რეგიონულმა უწყებელთა ასოციაციასთან საუბრისას განაცხადა. ზაზა ავალიანის გამარტებით უახლოეს მომავალში პაციენტებს შესაძლოა წამლის დოზირებისა და მიღების კონტროლისთვის ექიმთან მისვლა აღარ დასჭირდეთ. ეხლა ახალი მოდელი რას გულისხმობს, რომ დაინერგოს ეგრეთ წოდებული VOT სისტემა, ანუ ვიდეო მონიტორინგის ქვეშ არსებული სისტემა, როდესაც სპეციალიზებული მობილური ტელეფონით შეეძლება პაციენტს წამლის დალების პროცესი გადაიღოს, რომ არ მივიდეს იმ დაწესებულებაში, თქვა. უშუალო კონტაქტის გარეშე შეიძლება მან დისტანციურად განახორციელოს ეს პურნალობა. ბუნებრივია, ეს მობილური ტელეფონი არის ორიენტირებული მხოლოდ ამ ტიპის საქმიანობაზე და პურნალობის პროცესის დასრულების შემდეგ ის საჩუქრადაც კი გადაეცემა პაციენტს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. თურქეთის პრეზიდენტმა თურქეთში მომხდარ აფეთქებას ტერაქტი უწოდა. BBC-ს ცნობით რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ამის შესახებ ვაშინგტონში განაცხადა, სადაც ის ბირთვული უსაფრთხოების სამიტს დაესწრო. აფეთქება თურქეთის პროვინცია დიარბაქირში გუშინ მოხდა, შედეგად 7 პოლიციელი დაიღუპა, 27 კი დაშავდა. გავრცელებული ცნობით აფეთქება ავტოსადგურთან სწორედ იმ დროს მოხდა, როდესაც იქ პოლიციელებმა გაიარეს. პოლიცია ბრიუსელის ზავენტემის აეროპორტში უსაფრთხოების ზომების გაძლიერებას ითხოვს, ინფორმაციას ევრონიუსი ავრცელებს. BBC-ს ცნობით კი სამართალ დამცველებმა ამ მოთხოვნით 22 მარტს მომხდარ ტერაქტებამდეც გამოდიოდნენ. მათი თქმით, აეროპორტს უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად საკმარისი თანამშრომლები არ ყავს. მედიის ცნობით, ამ დროისთვის სამართალ დამცველები აეროპორტის მმართველ კომპანიასთან მოლაპარაკებებს აწარმოებენ. ამ დრომდე ცნობილი იყო, რომ ტერაქტების შემდეგ ბრიუსელის აეროპორტს მუშაობა დღეს უნდა განეახლებინა. საფრანგეთში შრომის კანონმდებლობის რეფორმასთან დაკავშირებით გამართული მასობრივი მანიფესტაციები პოლიციამ დაშალა, თუმცა სტუდენტები ამბობენ, რომ ისინი ბრძოლას არ შეწყვეტენ. ინფორმაციას ევრონიუსი ავრცელებს. ახალგაზრდები ქუჩაში პროფკავშირების მოწოდებით გამოვიდნენ. ამის გამო საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწავლის პროცესი შეწყდა. პროფკავშირებში ამბობენ, რომ თუ ხელისუფლება პოზიციას არ დათმობს, ისინი გამოსვლებს გააგრძელებენ. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრატივი მგავრცელა. კიდევ ერთი ვიდეო ნიჭიერი ბავშვების მონაწილეობით. ამჯერად კადრებში პატარა მომღერალია. ამ პატარა გოგონას არტისტულობა ბიონსეს და ჯეილოსაც შეშურდება.
ბუნების უჩვეულო მოვლენა. ეს ვიდეო 2013 წელს კანადაში Newfoundland-ში არის გადაღებული. კადრებში ჩანს, როგორ გადაევლონის ლიმთებს ტალღებივით. Ახლა კი დღის სხვა ამბები. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ტარიელ ხეჩიკაშვილმა სამინისტროში უმასპინძლა ძალოსნობის საერთაშორისო ფედერაციის დელეგაციას, რომელიც ზაფხულში თბილისში გასამართი ძალოსნობის ახალგაზრდული მსოფლიოს ჩემპიონატის საორგანიზაციო საკითხების გასაცნობა ჩამოვიდა. სტუმრები ვიზიტის ფარგლებში ჩემპიონატის საორგანიზაციო საკითხებს გაეცნობიან, ნახავენ სასტუმროებს, დარბაზებს, პრიზიორებისთვის განკუთვნილ მედლებს, დეტალურად შეისწავლიან კვების და ტრანსპორტირების საკითხებს. ამის შემდეგ კი გადაწყვეტენ, თუ რომელი დარბაზი უმასპინძლებს მსოფლიო ახალგაზრდულ პირველობას, რომელიც 25 ივნისიდან 2 ივლისის ჩათვლით ჩატარდება. ტურნირის ბიუჯეტი 1.1 მილიონი ლარია. პროგრამა უკვე დეტალურადაა გაწერილი. ლიცის ფორვარდი სულეიმან დუოკარა ფულჰემის მცველის ყვენისთვის 8 მატჩი დასაჯეს. სპორტალჯი გაზეთ ლელოზე დაყრდნობით წერს, რომ 24 წლის სენეგალელის მსხვერპლი ვენესუელელი ფერნანდო ამორებიეტა იყო. დუოკარა დისკვალიფიკაციასთან ერთად 6000 ევროთიც დაისაჯა. ახლა კი ვნახოთ, როგორი ამინდი იქნება. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. მე კი გემშვიდობებით ნახვამდის.